აგენტურიზე წავიდეთ. მიდი, მიდი, 100 კრაფტი და 2 ცალი არბალი წამოიღეთ. ანა დართებსა დართები არ ჭირდება დრონ. საკუ кайხანია მოხედი. კი. აი, ხო. ისე რა. იგი დრონი. აქედან მოდი, მოდი ბაზარზე. ავტო იმით წამოდი. ფია შენა პტერათი. ზოგადად რომელიმე რო გააგდოს დავიფოლოვინ და რაღაცეები რასაც წამოიღებ ეს პტერაში. აი გე. хорошо. хорошо. всем будет хорошо. დაკრავთ ეხა 3 ცალი არგენტავრის ისადგა. აი, აიდი ჩემზე იყო საძმაობლომა და ცემენტ ვასთან ცოტა გერამა. აიძი. აჰა, 187 ლეველი, კარგად, 10000-ზე უხსი. ცოცხლი 2000-ის სტამინა. ეს ზმანები ავიღო. აი, ღერაც. და ვინმესთვის ხო არა გამო. არა, წეგან მო. წავედი, წავედი, ეხა რას უნდებით? მე დანები ავიღო და ვწომოდი. კრაფტავ, კრაფტავ მაცალე. 3 ცალი. ო მაცალე. ისრებსაც აქვს კრაფტავ და იმეა 200 ცალი ის არის. მე ისრები არა მაგ. აჰა. აი 300-ი და ნახევარსავე. ომარ ამოიღე 50 ჩადებ ტერაში დანარჩენი. გაიგე და რო დაგაკლება 25-25 ამოიღე ხოლმე რო დაიკარგო ან ჩავარდე არ დაგვენანო შენი ლუთი. იგოს გადავიდა. სედლები სად თავ ჩავიდოთ თუ პტერაში ჩავდოთ? პტერაში ჩავდეთ. პტერაში ჩავდეთ. ჩემთან ჩავდეთ მაშინ. ჩემსაც ის მაინც აკრაფია. პიტალო. სო, ბებზადა ვარ ძმები? გარე თავარი ტოქში რა. და ვინ ავწიო მე მე? სამი არა რა წევა არ გინდა კაცო. აბა როგორ მოვთიშოთ? ეს ხენი ვიღასა ყავს და და ფოლოვერ. სამუშაკო გარე ტოქში რა. და როგორ გავთიშოთ თქო? რა? აი ხა მე დავრჩებია, აი მე რა ქვია, მე ამიყვანეთ. ვინ ეს როლოს კაცო? ხო, მე ამიყვალე, ხო. საერთოდ არ მინდა კაცო აყვანა და რაღაც. რა იყო რა? და სიცოცხლე არა მაქვს და რო გაიქცევ? ო, მეც 300 მაქვს მეტი კი არა. ეს მარცხი წამო. აიცა, რა გადავყარო, აჰა, ხორცი არ გვინდა ამდენი. 20-ის ხორცი ჩაყრენი მაქვს უ გადაყარე ყველა. 2000 მაქვს მეც 20-ის ხორცი თუ რაღაცა და. გადააგდე ბიჭო, მაქვს ტერაში კაცო, 140 წელში ამოგვიო. გადააგდე 2000. ციტლისკენ არ წავიდეთ რედვუჩი ბიჭო? არა. აბა. ჩემსკენ წამოდეთ მართ. აი ლურჯიობელსკისკენ უნდა წავიდეთ. აა, რა მინდა ბიჭო ციტე რედვუჩი? არ არის რედვუჩი ნორმალურად. ჯანდაბა საჩვენი დიეტა წავიდეთ, ჰა. მომსი შური გზაზე ღმერთო. ბარი. და ლაგი თავა წამოხედით? ო რავი, მიფრინავთ. გუცელ საფლაისთან ნახართ? აჰა. შენა ცეთი რომ მიდიხარ, ჩვენა ვერ მოგია ცეთი ეს რომ. აუ ისა გა გამოსაბმელი, ისე გამო დაგიყვან დრია. უსტროფად. ია, მია. კომა შენ ხო არა? არა, არა. ბიჭო, ხო ვიდე გიგა. მიკროფონება და არ დაგიკა. და მიკროფონ. ხო არ მოვითვინე რომ 130 ლეველიდან. ო, გათიშავე პიუ. 100 ის მაინც გიცა. 130-იანი არის ესა. 182 მე მაქვს. თქვენ რამდენი გაქვთ? ბიჭო, ტაიმინგი რამდენი არის? მალე მოთფინერდება ეგ.
არა, პროსტა მაინტერესებს, რამდენია და გეტყვით, რამდენი ხანი დაჭირდება. რა მნიშვნელობა აქვს ტაიმინგს? ზმა მთავარია ის რები გიყოს. ნარკოტიკი წკუნა მე როა ის მალე უძებს. ნარკოტიკი გაიარე ზმაო, ნარკოტიკი საკრეფას რაღაც. ჩემზე იყოს ნარკოტიკი. იმის დედაოტი დაგვეწევა. პერიები უფრო სწორად ნარკოტიკებს რა შეგვიძლია 555 ცალი უნდა ისა არა მეტი უნდა დარტები არა ჩაულებრიოზე იაგა 555 ცალი უნდა ისა რა ქვია ის არის ხო და 182 მე მაქვს თუ თქვენ რამდენი გაქვთ 400 რაღაცა და კრაფტული სულა მაინც არა მოგის გარჩი ამარა უნდა გაჭედოთ ავჭედოთ რა, წერათი არა ვარ, ჰაერში დარჩება და მე ვეს სწორი რა. ბოლოდი მე მე. ბიჭო, რო გაჭედავ და სამივე ეს, ო, უკვე მალე იმას შრება. მამე უფრო მალე აკეთე. მე ფიქოს ვიზა სადა სამა. რექსი რელევანტი სადა. შავმიწებს გასწით? 100 ლეველის მოც. აგი არგენტა. შავმიწებს გასწით? ო, არგენტაული სულთანი 15-ია ის. აი არგენტაული. და 15-ით რო დაიწყებ თავი და შეკრო. მოზა ლეი სტამინა ნახევარზე გახ. 130 ლეველი დაიწყე. აბა რომელი? ავიკიდებ 130-იანია? დავა 33 სროლაში უნდა გათის ეს 2 3 4 შისრი ო თან ვითვლი 6 7 ცოტა ისევ ქნათ მოიცა ასე მივიწელდი ავტო ისე სხდა ძალიან შორსაც მოწახვა და ეგრევე თავში ვარტყავ 10 11 ცოტო 12 აი ის ხლა ბიჭო თავში ნოსრი სულა აი ცა დაიჰილო არა 52-ებს ვაკლებ ძმაო მეორე რა ლეველია რო გაიქცე აი ეს თავში არა თავში არა ტანში აა ვიცი მაგრამ ძალიანა დასული არა ძმა 52-ებს ვაკლებ თავიდან ზურჯილ გავარტყი თავში რა სო ერთსაც გავარტყო და მოკვდება ალბათ ხო არ დაველოდოთ რომ ჩამოვარდეს თავში დაველოდოთ ისა ვნახოთ ლეველი ჯერ ჩამოვარდება მე კი ვერ დავინახოთ შე ჩამოვარდება ბაყები კარო ალო ზოგი ჩამოვარდა. დამიჯერე რა ძმა. კაიად, კაიად. შეგიძლიათ ჩაიხედო მაგ ის იმაში? ვერა შორსა ვარ. თან შენი ფეხები. აი ჩამოვარდა. მოიცა? მე მივხედე. მოიცა? მოვიდი, მოდი, მოდი, ისავი ხორცი. ხორცის ხორცი. ხო გადავყარე, ხო მითხარ. ხო ჩამოგაგდე. ხო! ედა, აი ეს დაგიჭი. აი ეს დამიჭირე არა ის დავეცი და მე დამიჭირე. მუშთან ახათ ახლოს. სად არის ბიჭო? რა ვეღარ ამოიდე და ჩაქსვა, ჰა, ამოიღე. აჰ, ჰო, ჰო, პრასტი, პრასტი. ლურჯთან ახლოს ახარ? ხო, ამოიღე. არ ვიცი, ვერავხედავ, ძმა ვაქედა. აუ, კიდე ჩავარდი. ერთხელაც ეგრე ჩამაგდებ და დავებრიდები ძმა. ფეხით ვერ ახვალ აქედან. ამი. მაგრამ. არჩე მე ვარ თეთრ საფლაისთან აგე რა. ელაძმა დამაგდე. ოპა. გავარ. გავარ. აღარ ჩამაგდო ხარ თხილად იყავი. ნელა, ნელა. საკო თეთრი საფლაისა. 100 რა აქვს ციცოცხლე. აი. მიდი ჩაუდე. ისა, თეთრთან არა ვარ თქაც. აბა რომელთან ახარ?
არც ერთია ახლოს აქ. მოიცა კიდე кайნა. არა კარგად გილა საგეტია შენ კიდაც. 120 იყო. აჰა. დიდა. 120 იყო. შემოვაკვირდი და ის სად არის? ბიჭო, საჯანდაბაში ხავთ ქართველი ხედა. მწვანე დროპისკენ რა. ხედავ მწვანე. აა შორს არის ეგაბი. შორს არის, მაგრამ გდეტა მაკეტკენ რა, ეხა დაახლოებით. მაგარა უხს. ამა ახლოში ყოველაფერს ვერ ხედავ, როგორ მივანიშნო ძმაო. 55. აი, მწვანე ობელისკიდან. მწვანე დროპისკენ რო გამოიხედები, კაროჩი, რო აი მაგ მწვანე ობელისკიდან მწვანე დროპისკენ რო ივლი, მაგ მიმართულებით. მაგის მოპირდაპირე თანსთან ავართ. მიხდი? ბიჭამა ერთი კია. ბიჭამა. არა, ერთიც არ შეუჭმია. უცის ხორცი ხო უყარს მაგასაც? რავი ერთი მე. ექვსის მერი არ ჭამს და რავი. დიეტაზე. 60 ლეველისა ჩხუბი. წვანე ობელისკი თუ ლურჯი ობელისკი? წვანე ობელისკი და წვანე დროპისაკენ მეთქი, მაგრამ წვანე დროპი უკვე გაქვს რა. 60. აა წვანე დროპი ძალიან შორსაა. შაკო, მიიხედ, მოიხედე. აჰა, კოორდინატებს ვეტყვი, რა ჩანს. აჰა, 25 მარცხნივ და დაბლა 45. შაკო, საჭმელი არა გაქვთან? არა, ბერიებზე ვარ. ხო რავი, რომ მომწეს ბერიები. ეგაბი. უსაჭმელთა როგორ დადიხარ ბიჭები? ა რავი, ბიჭო, შენ რომ მითხარი გადაყარე, ყველაფერი გადავყარე. იზიც ბერიებიც. ბერიები არ საქონია, მაგრამ რავი, ძი მომივიზეზე. მეთქი არ ამკითხავს თქო. ენი და დამიჭირა ეს უარეს სომეხია ეს. 50%-ზე уже 64 ლეველი ემატება. აი. აჰა. შეიძლება ჩაგაგდო ეხლა მე და. აა მომკიდე და ამიყვანე კაცო და. აჰა. რაღა. ვერ წვდები. რა მოიღო? შორს ახარ. აი, კაი, კაი, ნუ დარბი ხარ. მოდი ამიყვანე კაცო. აჰა. ო, ეგა. აი. აი. ამოიღე. აჰა. აღარ დავს. აა, ვეღარავ ჩა. უნდა დავს. ზირდავს უკვეთ. აუ, თუ მეია საკაიფო და მაკაჩი ჩილი უნდა ნახო. ყვითელი საფლაი გაქვს ახლოს? ისე რა. 25-45 მეთქი. ვერ მოხედი. ვეღარავ ხედავ აქ ნენ საფლაიებს. 25 ჰა 46. 7 საფლაისთანა ვარ ახლა. ყვითელთან მაგას შვი. 25. ეგა მოთინიერდა. მოთინიერდა? ხო. გაქვთ სადლი? იარა მაგა. მე მაქვს მე. მოიცა. აი, ყანო და მიდი ეკიდე მე. ოქროსფერი ისა შენ აიღე? ნელა, ნელა, ე, ძალიან სწრაფად მიფრინე. მანდიყავ, მანდიყავი და მოვა. აი. აუ, 84 ლეველია, შენგენი ნაცვალი. აი, შორ ჩამოკიდებ. ავთო, სპაიგლასი არ აღარ. მაგ. და თვალიე მე. შე ჩემი წოდით წავსე შენ. შენი კუტუ მეoverlineვა, შენი ჩიტის. და და გძელია. დავთხილები, დააჭერი მაინც ძმაო. დავარ მან დავარ შაკ. აი, მოდივარ, მოდივარ. სადღაც სავარაუდოდ მოდივარ მაგ ხარესა. არგენტავში დიდი დრო უნდა ძმაო და რა ვქნა. ვიტო წყალში კი ჩავალ და იმებს კი ავიდიათ. სიმეებს. ისე ვაფშე თახვიცო წავიყვანოთ აქედან, кай. აქედან ბარეღამ არგენტავს იყო. აღარ მოვითვინე რომ მეტი არგენტა. ო, მა ბიჭო, შენ გეძებ რომ წამოიღე 3-ვე. რა უყო მე დანარჩენს?
აბა სადა ხარ? რა საყვარლად ეს? სადა ხარ? რა? იმასთან მოვედი ბიჭო, ეს სად ვერ? კომარი. კოშკი არ არის ბიჭო. ერთი წამ, ერთი წამ, ერთი წამ. კეივი როა, კოშკი როა, იქითკენა ვარ გარუჩი, სადღაც დეტა ახლოში. აგი აა გაჩერდი, გაჩერდი. მე გაჩერებული ვარ. შენ არა იმას ყო. გაჩერდი ბიჭო. აჰა. ამოდია. გაჩერა ბიჭო. მე ჩიტი სადა. აი, ჩენთანა. მოგვეცი ისინ, ჩამოდი და მოგვეცი ისინ. სადლები. ამით ამ არგენტარიში და მოგვეცი ეგორიც არის სადლი. სამწელდებს. აა, შიგნით აძევს. ეხლა დაჯიქი ამ არგენტავრისი თახვით წაიყვანე და წადი ბაზარში. აი. ერთი სადლი მიავე არგენტავის. ხო, ერთი სადლი შიგნით დაუტო. წავედი თავთან. მიავიღე მე ის ეს ერთი სადლი შიგნით რაც დაუტო. ორა, ხელაზია გამო. დაჯდები რო დაქსვა. უცბად ჰა, მიდი. ოი მე. თუ მაგის გამო ჩალიჩობდი ძმაო, მიმიში მე თვითონ მიყედავ. ქვიდან ახტები და ეგ არის რა. რა ქვიდან ახტები, აგერავსო, აჰა. მე დამშვიბიჯო. ჩამოგიყვა. ძი მიეცი ომარასა და წაიყვანს, სადა თავის პტერასა, წამოდი შენა. ერთი ერთი ისა გააქვს სადლი. აჰა, კიდე მოგცემთ ერთ სასმელს. ჩამიდე, ჩამიდე პტერაში ჩადე. აბა. აჰა. დახვები ხო იცი სადაც არ. მარტო ქვემოთ არის ეგ. ო, მე არ ვიცი და მაგიტო. 90. ინე. შემოკა ერთი ყველებსა გათვები მაინცა. ვილა თავარ. ვილა ცახაშენ. 60 მაქვს ფორტიტუდები. ინე. დაძც მელია და ვარგაცია, თუ გაცია. თავი სამა. ვიგან გასვა. აგე აქ არის ერთი თახვი. ისა ომა. ლეველი. ლეველი. 20 ლეველი. მეორე 60 ლეველი. 130-იანი არ წავა თახვი? გადაო. ა? გადაო. მოგასა კითხვა უნდა ვიდო. ვიჟენ მომდინე 70. იჟო, მაგა გვინდა. ხო, ეგ ირონი ულატავ თქვი, ძმაო. ენი მატარა ეხლა ქითვიყავი კარგად. წوان ესე ჩვენი წავი. სადა ეხლა ზამთარს რა გადაივლის. შემოუვაროთ. ომარ, ის ბეჭვიანი რაღაცა რო არის, უნდა გათიშო და ისე. ხო. ისე ვერ მიგინე. ვერა. ტერიზინოზე იძახი შენა. დავი რაც. ტერიზინოზავრ. ამა სულდა გამძიმები, სადლებ და ტარაკ. სადლებმა ესე როგორ დაგანძი? ე, ვაფშე არ გამოცული ბიჭო. ვეითი ერთ ერთი არ ამახმოდა. ისე ჩემ პტერა უნდა წაგეყვანა. 1 2 თ მაინც აგეწია რომ 4-ზე ყოფილიყო. 3000 მაქვს ის სტამინა და. მე ისე კარგი დავდიო თავქო კრიპის. ინგლისურად რა ქვიანეთ? ინგლისურადა ისა. შენი ხმა გამიწდა ინგლისურად რას რა ქვიაო? თავსა თავსა ბიჭო მოიცა ეხლა ვეგეთქვი. რაზე იწებოდა მე ვარ? რომ რაზე? ოზე არა. თავები რა საყვარლად ეჩიჩება.
Opa, Rex, mara gasulia. Ia putia. E, metalis baza ukan. Tu ra are. Nu de mine. O, ce au ieșit tot? Ce? A, pliena da, așa mă gobe. Da s-a rei de belie, ca uși. Nu vița. Ava erti șehele, isi ni huar are. Re. Eru da goar. O, isi e ca ideea. Dragon. Are. Biveri, biveri bicu. Ra biveri. Ho. Biveri kuya imas. Taqsa. Estik bil da magalda ra. Piru lasus. Chera si dakhdi ipos ara. Ho. Bibi. Oke, top share ari energentaus. Magide da. Spola. Bicho, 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 bicho. Gripini, gripini. Si level gaj. Ai geti una davitrut. Ar gavarqi argentavris. Ar da rogo gamikharda. Si level averchol. Postamina unda ugachao mogotsle. Amash khorcha ukhedot am qitel ragatsash. Tu tetrash. Ara, etshi. Ce ai hedo cross pe și luci, vardis pe și mțoane și țitel și copac. Ne-o lași mi hede, poiți ia sume hiba. Țitel și dorbli una mă gândi de să mai țin mă mag. Ches mi, țitel și se una ce ai hedo, tan dorbli una mă gândi. La zlier țitel și ea. Zog gen na gaui bia ho. Aram, aveți la fel, am băut de la doamne. Ele bia rabu, Jorgen Taurisi bun. Mi s-a bă. Scobașii v-ați asulit. Tu ca ai level-i, ara, ori s-a migărt cu vandă. Rai. Era asta. Rai, bine, bujut, era. Rai, ții. Ai level tu ar de dali. Nu da sui zahtiro. Tu ca ai level-i, ori s-a migărt cu vandă, metine. Uite, nu. Asormoz dat level-i, e ca es. Ce? Asormoz dat hutii, da, asormoții. Au smotunire bult pentru sad. Ola ma de biaria. Șeni, femeilia. Arată cu legul. Просто я VR гамбо дотори. Э титмети მომივიდა დათმა და იმიტომ. კაი, შეკო. ისედაც ნას კი VR მაცია, ფეხი VR გამომადები თუ მე. ინა შეიგრილე ფეხებსა? იმი გორენტავს. ნემელებს. ზის 35, კაი. 135. Ai sauda. Gamoikide, gamoikide da imas auka. Ai tsa stamina, gamoikide da isti. Ah, me bot. Flexi ikita. Uzi, sis ari 80. Tam khen moqalt amas moitvinerev. Au, Jaco, raza ca ai vod dihe de bani, te daga na ca ai vaj, durmici. Jaco, avea erti, băiță de... Eee, ide ca ai hedea, avea erti. Iki, țaui. Țaui, di, țaui, di, ța da. Da, vai, mi, di, șansu ca am dgau. Ce una... S-o dat pe... Ui, sma... Șegeți, tu, ce... Iki, ța da. Oi, oi, să nu mă lăgat, n-agau imi condam, dar gata pune. Oooo, biju, ara, ara. O, perise, tia, suba. Piru, mi, desi sa ne... Ara, esa. Esa, ui. O, ce-o tani da? Tani se ca iad gilea zgau, că viru, ima sa, că doda vardes. O, nu, ești. Asi. Tam, tau eu. Ce vrei să
აცილი ერთი ტანში ესრო. ვარტლა აცილი და ტანშიც ვერ გავარტყ. 42-ებს ვაკლებ გაცო და ისაა რა ქვია. არ მო სერვან თავში გავარტყი 150, ეგე 157 დავაკალე თავში გავარტყი. ტანში ვარტყო ძმა 52-ებს ვაკლებ. ან კისერშია ნავი ზუსტად თავში არ ხდება ნიშ. რამდენი იპოვეთ? 135. შენი 20. ბო. შენი ფეხები მეფარება ნუბო. მეცა მაგა. ცოტაზე ვითააწეინე. აჰა. აწე თუ გაგისტორე ძმო, ეგრე მაშინ უკან მოbrunდა. დავე. ოქტა კუდუსონში ერთი. ოქტა კუდუსონში მეორე. ჰა. ერთიც და დავარდი, ჰა. შო შო გიყო გიყო. იარგო. აა გასასვლელი კი არ არის, ტიაში წაიტან. ჰა. მაშინა მიდი დავა. ტაკიში პოპკი. კიდე ფეხები მეფარება. აჰა. აა ტაკი კარგად. ჯუ კიდევ ესრო ლობი, ჯუ კიდე მიფრინავს, არ გადავირია. ცოტ. ავაცილე. დავა ტაკი ერთიცა. კიდე ავაცილე. ცოტა აყლოში მიდი, ფეხები მიშლის ხელ. იაცი. კიდე ავაცილე. აა, გავარტყი. კიდე ბიჯო. ეცი შედედა ყნო. ჩუ კიდე ხوار გავარტყა. კიდე გავარტყი, მაგრამ არ واردება ეგ ჩემისა და მეშინი არ მოკლა. აი და უფ, კიდე кай ბოლო ავაცილე. აი მოიზი ისინი და გაჩერდია. გრიფინებს შევომ. იგი. ამოღებული გაქ? რა მაგ ამოღებული? 20 ხორც. ხო, მაგ 50 წალი მაგ ეყო. 220 ლეველიან გრიფინები შეგეცი. ეს ხალი ეს არგენტავი, ის რომელი იყო? აი. ეგა ვომარაბა ჩახედი. გარეთ ავარ გასულ. დიდი აბერდი კაცია თუ ხალი. ჩემი უნდა. თეჩის გამო არ გარეთ გასულ თეჩი. ჩირო. ჩი თეჩი თეჩი. ამის გარდა კიდე გვინდა ხო ერთი? თუ არ გვინდა? აჰა. მამა, მამა. ვისაც რომელი რომელსაც ხნავა. ასე კარნო მოყარ. ასიანებს უტყობ ხოშიან ტერადონ. ჩემთან 152 დაზე. 152 დაწერა. აჰა. ნუ 500-იანი. აა, ეხ 500. ასიანებს უტყაო და რა ვიცი 5-იანი რომ მომხვდა თვალში 152 დაწერებით. აა, 500-იანებს ამით და 512 დამწერა ეხ. აა. რაღაც გრიფინი ანახროშია. კლა. მიდი. ხალი მაგის ჯიშით კაც. და როგორი დამგვალებით ურტყავს? შეეში თუ გინდა ნახე რა შორს წავიდე კაცო. აა ორი და ტებზე მწლები აღარ ეტყობა. ო მეც ეგრევე ხედა. იგონა ბუმბულები გააზრეს. ა ეჭამა 67 ლეველი პლუს. ია. რამდენი პროცენტი უწერი? 100. კი. 100% ზა შენ. ოჭამაში ვერად გრო და არ აუშავს. აუ ერთი გავნვითარდი აქეთ არა. აა უკვე 50% ზე ერთად ჩიჭა. აა 58%. შეიძლება ერთი სადო. სადლი არა, ხო? არა.
წინა რო თხარ ჩემ მე ის რისი სედლი არგენტავის ბიჭო ო იყო ის არა კაპიჯარას არის მით აიჭე ბოლათ გონიკი ახლა გონი და ისასა თუ ვითარ მეც რო ვიცი რო იჭერ ნიგა წეს უნდა დაიჭირო ზუსტი მინდა ადრე ვერ ვიჭერდი ვიცი წესი და რიგით უნდა დაიჭირო იმიტომ რომ პტერას ძალიან მაგრაა უკარაში არა არგენტაურისიც ლამის და პტერას ხელა ანუ დიდი არის კანეშნა მაგრამ ვერ იჭერ არგენტაურისაც ხოდა მაგას ვიზახი რომ რავი თვალდი ზომი დრო შევხედე პტერას ზომისა უფრო თავი დაიწყე გათიშვა თუ ჯერ არ იმას ვაშენებს სახში შეგინდ რა ქვია დასასმელს სასმელს აა დასას გაჩერებული არა შეგნით დადის დადისო აუ წამოის გიგანტოსავრუსი მოვითინიერო და არ გვეყოფა ხო და დავკრავ თუ თქვა დავკრავ ჯიგო შენ არგენტავრისა ჰმ არა უნდა უჯიკო ბიჭო პროცენტები დააკეთებ თუ ისინი ბერიები თუ ქრავი აჭამ კალაგა არა გიისი ამ ოპა ერთი ჭამაც და ეგაა გა აქ არაფერი არ მოუ უარ დავიწყოთ რა დავიწყოთ აუ ეგა ძალიან გაგვაწვარებს რა ისე უმარა რომ მოსულიყო აი თარია სადმე დავტოვოთ ისეთ ადგილას რა ვიცი რომ ვერ დავტოვო კი არა ისა ეხა მე რო გასვლა მომიწევს რა თუ გასვლა გიწევს წავიდეთ ბაზაში და მე წამოვიდეთ ისე ყველა ვითომა ო რა შენ რა მიდის რა აა მიიღეთ ну мицади да მე ჩემი წამოვარ. ოიცი ადგილი. ხო კაც, მივაგნებ რამენაირი. გზაში კიდევ ნახო და ბარეგამ გავიყოთ ეგა და პტერას დავიგებ. ბოლოს ვითვინიერებდ მესამეს თუ არა. ხო და მაგას თუ ვიპოვე ახლა ავტო. პტერას დავიფოლოვინგებ მე არგენტავრისზე და აი რაცა და უცილებელი შენ შეგწა გეო. დაზგნარდიო 100 ლეველი кайკო 100 ლეველი ისა უნოზათრო შეგეცი ტყუპები არიან ჩემისე ამდენიანები იყვნენ ეგ ავტო ფიმელია თუ მეილია ფიმეილი ესეც ხალია შენიც ხალია აჰა კარგად იყნა აა მე დხლემ პრეცემ დხლემ რა იყო ახლა მაგათაც ხომ C4 C3 ой меши цицеში ვა ბეგემოტის ისინი არ გახსნა კრაფტი მაქვს გახსნელი მაქვს უკვე გენ ბიჭო ეს არა საჭამს და მაულიწო რაი ბერიებს აბა ხორცი არ ჩაუდო არ შემარ ბერიებს მილოსადა მაქს მოტვინელება ღირს. აჩი? არა ბიჭო გაჩედი. არ არა დაი აგრესიო მაგ არგენტავ. არა, ისე ვიკი კინხულო. არა ბიჭო. ეგა ოფიციალზე მაგის კვერცხები საჭიროა. ვისთვის ეკანებენო? ლებისთვის 25 ლეველი, 100 ლეველი და 135 ლეველი ავთო. ხო. ეხა მას დავირეიჯებ და წამოვაშენ. ჩემთან. ანუ მე დავჭი სადაც ავარ. ო. ხარაშო.
სპასიზე დავაყენე. ბიჭო, არა, დაჯექი და წვანისკენ წამოდი რა. მიდი. მოდი ვა. აა, ორანეკია. ქოვით რექსია. წონესთანა ისე დასვი რომ არგენტავის არ და თუ ვინა მოკლავ ამ რექს? არა ბიჭო, მოდი აქ. წონესთანა ვარ ზუსტად. იმენა თავზე. თავზე. მან და დააჯინე ისეთ ადგილზე რექსმა და აჰა. კი ბატონო. წონის და. ჰმ, წონეზე ვზივარ. იმენა მაღლა. ო, იმენა მწვანეზე, ზუსტად იმენა მწვანეზე. ჰა, მაგაზე გასაგებად როგორ გააგიხსნა? აჰა, დავაი, მოდივა. ჰა? ჩამოსული ხარ? აი. მოიცადე, აქ იმაზე დავაყენო. არ უნდა არაფერს დაყენება, კაცო. აგრესივ თუ რავი რაცაა? აგრესივი კი არა ისა. აა, უნდა რა პასივე და ეგა. მაგას ვახულობდი და დავას. დავას 2. დავას 3. ეგი ალიზაურუსები იქ თარია. დავას. და იგი აქედან ხوار წავიყან იქ ასპამ. 5. 6. ცოტა გაჭედა. ნუ ბოლო ავაცილე. 7. რა 9 10 11 12 ცოტა წინ წავიდე 13 ძიმე მოტრიალდე თავ თუ არის ხოლმე რიალდა აუ გაკრაიმებს ვეღარაფ ოი ავაცილე გავარტყი გავარტყი 2 გავარტყი 3 ხوار დაბერდო ძალიან სისხლიანია არა არა გავარტყი 4 აი ხა უკვე ძალიან ძალიან სისხლიანია აი და აი, ტყვიასაც აიტავს. ვა, აკა, ტყვიარ დაი აგრესივ. ტყვიარ დაი აგრესივ. აშორდან ხوار ძიშინდეს. შენ ხوار მოგეკლა, ჰადათ. არა. ლავ ხამოს. ჰა? ლავ. ვერ მოკლავ. იქ ჩემ არგენტავის 800 აქ დემეიჯ. თუ რავი იქ რაც რაღაც გააჩერე. ეგა მეილია თუ ფიმეილ? მეილი. აია. ეხა რექს მოგ, ეს მოგ. რა წავიდე ის ნუ? სიცივეში ჭირაღდან თროია რა მიშ დაგეხმარება? სიცივეში? კი, გათხო. მე. სიო. ასე. ახო რა პერი გინდა? სადრი. ნუ სო.
თუ გინდა წაიყვან ენგარგეთ თავის და წადი. არა. წამოვალ მერე მეც და შენ ბარემ გადიხო ხარგას. მაგას თუ ჯიჯი არ დავაწერე, ისე არც. გომერ, ამდენიანები მოკ. 35-ია ესეც. ხო ესე 35-ია, ესე 35 იყო აზრი. იმას დააწერე. ბიჯო, მე ვიცი რასაც წერ ჯიჯი. მაინდა მეც კაცი გინდა. რათა რა. კაცი გინდა ესე იგი წინა, ხო? мама кати ბიჭო აზაბოჩენი რას ნიშნავს აზაბოჩენი არის სულ ქალიუმ უამდგარი აქ აი მაგ რა რე რა ვიხო უცბად გამახსენდა კაცი გინდა მეთქი რო გითხარი გაიგე რა რაღაც კინოში იყო ზუსტად არ ვიცოდი რას ნიშნავდა კაცო ამას იმენა თუ იმები რო არ თუ იცინო არა თახვს იმენა სულ უნდა უყუროს ო არა ძალიან მაგრა უარდები ეს ზედმია იდა შენი არგენტაურიში ჩემი მასა გადახრებია გძმაო ეთყობა 67 ლეველი ემატე ცოტა რაც უდა თურტყავს არგენტინის ა ტერადონ ჯუბა ხა ტერადონს ცეთის ცემ და არგენტავისი პირდაპირ უფრო მეტი რეინჯი აქვს ტერადონს ია შეისრუტუნე ახლა თუ რა რიკია შეისრუტუნე მოვიყვინე წავყით ბო შეისრუტუნე და მას საჯიმილი აღარ გინდა მეთქი უნდა მეთქო ისეთი ის გააკეთე რა ქვია კლატო კირო არა ძმაო მასე შეზმკარო შევეცდო და რაღა მომკლავს ოჰო ეს ალუზავრი როგორი მოხდილია რაღა დღამინა პერსას რუტი ოუ ძალიან მაგარია 700 DMG 2 მაგაზი კარგებსაც დავიწყე ჩინეგარი ჯავრო აბა ხა კარნოებს არ ჯობია ესენი ეიცე გაბორე ეს ხო ხალია ერთი ცალ უჭამია ერთი ღაჭი აა აა ფსავ და მოვა მიდი ბიჭო აა მოვედი ბოლოს აა ფიაფ მეთქი უცბად ეხა ამის მეტი ლეველზე აღარ ამის მეთქი და 91 ლეველი ვიყავ ბიჭო რა დაბალია შაკოე როგორ თუ დაბალია ან თვითონ დაბალი პერსონაჟი ყავს იქ მე იმინა ჯუჯა ჩემ თავში დარები ტყობა შოტილი ქალები არევას დიხარ შენ თავთო? რავი, რა გავაკეთო თან პირველის ნახევარია უჟე. მაიცა მაშა, ცოტა კანცეს მოწვილიე. რა დაგავიშო? ერთად წავიდეთ. ჰა? იმიღო გელოდები. ეს მოწვილიე, ეს და
ავალ მე ერთ გორს მოვიყვან ზეხლად ერთხელ. ავალ. ო. ჩაკო. აი ჰა, კი. ჰა, რა არის? ჩემი არგენტავის ნახელად ავარ. ზიმეტალა. ნატელა, ნატელა, ნატელა. ა, ნატელა, მეთქი. რაღაც ნე. შენ ჩემს ზიმეტალში ფანტაზია ქონი. უტანა, და. ეტალაო დურატი. მე უნდა დავაწერო წნეი შენი ჯიჯი. აი აი. ისეთა ვიდეოზე რა. მაგლა? ო, მე დავამონტაჟე, ნუ შეიძლება ტუბებს დავატეცნო. აი არგენტავისებზე გამიდე, გამიჭირე. ჩატი დაიკი, ჩატ. სამ. ორა უნდა თელა უწერე. აიო. არის შაკო ეგა? ეგარა, მარა ისა რა ქვია, მოიცა რა სეძახიან იმასაც, წრიპაუ თუ რაღაცა სეძახიან, ის ვიცი. არა, ეს ყველაზე სახელგანთქმული. რამე ისა რა ქვია? ნილინგუსი რა მე. გადავარ ხათ იმას რა ქვია, ტრაიპს. თან ისეთ ადგილასა ვარ ძმა, მალა ბუტკა არ არის. აუ ისე ექსპლენტებიც რო წამოგვეღო, кай იქნება. მე 150 ლეველია ფომია. მე რაღაც ამ დაი იმას აკნა. რა დარექსის მძლავს. აგი იქი თათა წამოუკლა და. მიდი შენ მოკალ მე ფომია მე. რა მოკავს ფომია? ფიომია, რა ჯანდაბადგინა. რა ვიცი 150 ლეველი იყო და დავხარე. ძგრენები გინდა მაგისი. ისე მერე ხო გამოგვადგება ძმაო. იმის პონჩი რა ქვია? ფეტილიზე. ოჰოჰო, მართალი ხარ. რა სეჩ მართალია ეს? გელი ცხორ წამოიყვანო. ეხლა დაკაცი ხარ. მიდი წამოიყვანე, წამოათრი. ეხლა ვარე მოფრინავთ და. მივიდე სახში და ეს არის 4. არა, ბარემ უკინავ და თუ შეხვდა დაავლეთ წამოიერე. ო, ხომ მომყვები შენა? კი კაც, კაჩა. აწიე მომენ სპიდერს და აჰ, არა, კაც, მომენ სპიდერს არ აწი. 200 აწი დამიჯერე. არ მინდა მე რომ გამილაცო. ძალიან სწრაფად რო. ნუ 150 აწი. პროცენტი არის ესეც ასული უკვე რა. რამდენზე? 80-ზე. შენ გასწრე. აუწი 10000-ზე აუწი ისე. ოღონდ რა ამბავია. ე, მინდა და. ჯერ დემეჯს უცხო ხოლმე, მე რომ მალე დავიფერო. 3000-ის დამინა ბრატ. დემეჯი 600 მაგრამ ნიჟი. აგზა დაგზა ჭამს იმენა. მოდი ხარ. მოგდე მიდი არი და. აი რაღაც შენი პტერა, აჰა უკან. ბიჭო, სიცოცხლეები რამდენზე უნდა აუწევთ არგენტავ? არგენტავისა მე 10-ზე აუწიე. ჯერჯერობით აღარ აუწევ. ამაზე 5000-ია, 5696. 4200 მაქსიმუმ რამდენზეა? 600-ზეა? შენ იყო 130 ხო ომარ? ხო. ხაშა ყურას. რა? 600-ზეა გდეტა? არ ვიცი, არ ამგონია. პირდება 500. ამ ცა. ორა თუ 600-ზეა ვარავი, 1.50 მაინც უნდა კონდეს. 600-ზე თუ ვავა, კი ბრა, 50 ეგ მინიმალური. 8. ხომ ხავს? კი კაც, ამას მოვითვინე 98-ზეა, ახლა 100. საბერტუსი თუ გელი რაღაც ეგეთი თუ შეკაილები. ბიჭო, ხორი წამოიყვან. კი დაბალეველიანი იყოს. აა, მარ მე ეხა მოდივარ იმაზე რა. ხტები რა, ნაპირ-ნაპირა რა. ხო. და რაჩი სტამინა ვიმატო. რაც შემხდება, გელი იქნება საბერტუსი ხორი თუ შვაბრაი წამოვიდა. ბიჭო, ხორი იცი რატო ცხოველებს მალე დაჰილა.
ხორე გინდა პატარა? ეხა მაგალითად შაკო ხო ხავ არგენტავის ჩირთა რა გინაში 2306 2000 იქნება ბიჭო სტამინა არ დაინანო 4-5 აწი არ არის ვიცი ვიცი შემოიფრენ ტრიპლიან მაპსა რა кайღო ხო ნადრი აწევდი 2000 მთლიან მაპზე და ფრინავ აუ 140 ლეველი აგენტა რა არგენტავის გაუშვე ხამფომიას წყალში გაუშვე ეგრევე მოვითვინე რო რა ვიცი აბა ძალიან დრო აუ 5 ლეველი რაღა კაც 5 ლეველიან გასხვავება მეტი კი არა ო და წამოსახში კაც ბიჭო აქეთა რამდენი არიან ჩემი და სადვეძებდი იქა უღონცა 98-ზე ავე მე შენ მოგდევდი და ოთხმოზარამდენზე ავიდა? 98 ლეველზე. შენა, მალადეს რა საკეთე? მესიგრე. ნო, ყველაფერს. 90-ზე ვითავარ, 12. ბიჭო, დრაბა ვიკირვა ხო ცი არ არის? ხო. ეგ გამა 179 დიმჯიან, ვითელი. იმო. ა? შენ შემოგევლე მალადეს მე. აი. აგი ტაპეჯარა. წამო ძმო, სახში მივიდე და ტაპეჯარას მე მომივიდე. 95 ლეველი რა кай რაღაცა. ტაპეჯარა ხვალისთვის არა, ჭებო. დღეს თუ გადავჭი და არ დაგვარბიეს кайია. აი, ეხა მოყავთ რამე? ხო არა. ორპო დავდგი და წესით ვერ უნდა დაგვარბიონ როგავად. ორპო რა არის იცი? დიმეიცა სიტყვაზე რო იღებს სტოუნი 300-ა, ორპეთი აიღებს 100-ს და იმეის დაბევი ჩოლებული და გარბი. მე მეგონა სწორი იყო. არა, ეგ მე. დაგც. აკაი მოფიქრება. იმეის სამცილებს დაბჭი რა. რამე მოყავთ რომელიმე? იომია მოყავს ამას, აი მეტი ვერაფერი. ამას იმით გავჩიქნოთ კაცოს ხეთ. ეს იგი ჩუმდი ჩუმ. შეიძლება შემო. შეიძლება. მე ვერ სარჩავწებ და ეგ იქნება. 1.20 უკვადრატს. გოჩი დიუჩი. რა მნიშვნელობა აქვს? შეიძლება ერთ დათმა შემოგვიდეს. დაჩინე დიმიცა. როგორ ის მიიღებს? ანუ სუსტი ცხოველები იღებენ დიდი მეიცა ხოლმე. გაიგე? ეხა ამითა რო უწყავ, შეიძლება რექსზე სიტყვაზე 100 დავარტყა და კუსა დავარტყა 20. იმიტომ რომ კუსა ჯავშანი იყო ხოლმე ცოტა. ну схванаერი ისინი უნდა და ჩემსაც დემეიჯი არ აქვს დამოსული 600% აქვს მეტი კი არა ოჰო ეგ ასად მივედით ლურჯ საფლაისთან ჩი აზი არა ვარ რავი მე ჩემთვის ვერთობოდი და გელაპარაკე 5 წუთი მაქსიმუმ ანუ ნაპირ მივდივართ კარჩე მოხისელები არა აი კიდე არა უშე უშე ეჩო რა მიხრეს აი ისე ეჩო DMG ამდეზე აუწიოთ არგენტას. რა ვიცი. მე სიტუ ეგრე თუ 500 ლეველზე და 600 ლეველზე ავიდა სიტყვაზე მე 5000 უკენებ. 5000 ცოტა. 1.20 უნდა იყოს მას. აი მე მინახია ნგგზე ის 2 ცალი რო გაჩუქეს, ხო იცი? 300000 ქონდა სიცოცხლე ძმაო, სტამინა 1.10000 და 20000 დემეიჯი. ბიჭო რა არიცი? ინტერვალსა, კაცი საყვანისასა, ეს უფრო მოკლეს აკეთებს, დაიგე? და ისა იმას რა ქვია, პტერადონი გრძელი ინტერვალს აკეთებს. ასე რომ ამაზე მაქვს დამოგამებული მაგრა კაცი საყვანო. იგი ამასა მარტო კაცის მოსაკლავად 5000 დიმეიჯი ყელში ამომდის ხოლმე, რა. ხო, ხა მარტო კაცის მოსაკლავად ხო, მაგრამ მარტო კაცი ხო არა? ნუ რა ვიცი. არგინა ცოტა ხანი შევისვენო, დაიღალა ჩემი ეს. აი, აჰა, დაუშვა. მე ისინი აი ისთვის იყენებ რა არაზროს გამომიყენებს სხვა ბიჭო ეს როგორ აქვსნა უცბად როა იმატოს ხოლმე სტამინა სტამინა ხო ოქსიგენი მიეცი ცოტა მეტი და მე მოიმატებს სტამინას ხარაშო ფასორტი ეგ როგორა ოქსიგენი უნდა ქონდეს ცოტა ბლომა ხო ოქსიგენი და აუწია სტამინას
ოქსიგენი. აგარ ვიცოდი მე. ماشي ماشي. ვირამი რო არის, იკითხე პასტანა და გეტყვის. ეგ არის 10 წუთის, ხო? ხო, ეგ არის 10 წუთის. არა, 20 წუთის. კიდველი ამდენა შეშა არ არის. აბა. შაკო, მეგონი შენა წრე და გვარტყმეია. ო ბიჭო მოფისელივით მეგონა რომ ბიჭო მასთან ვიყავი რა რატომაც ფლაისთან და მასთან ვიყავი ის ო აგე იცისა კოშკი ეს ამილარია ბაეთი რა შეხედე რაიბოვ სარიკ დავედით ვაზათ კოდაუზა ვერისკერ მოვიში რა ძალიან საშკინოა. ვაზა ტელეფონზე რო ურეკავს ისა რა ქვია, კულელი. ბიჭო არ კენტავესი ცხენებს იყვანს? კი, მე მგონი. არა მგონია. ცხენი ძალიან დიდია. ოცინიერებს. მე მგონი რომ იყოს. ვაილცარი იყვანს. ფიზალზე გავაზ. ფიზალი უეჭული. ვაილცარი იყვანს. ვაილცარა იმას მოთვინერებულს იყვანს ხო? ხო? აჰა. არ ვიცი არ მის მოთვინერებულ ვაილდი მაინდა. რაო? ფილმი ტარგარიანი რაიდინგ აის ვაინ ენთერედ რაღაცაო. იგი ეგ ტარგარიანია ბიჭო, რა უნდა გაატარო? აა, მეგონია ქეწერება ვინ ვის არეიდებს. ბილი არეიდებს, მეგონი ვიღაც სხვას ბოლომდე წაკითხა ვერ მოასწარე. იმაში ნახე ლოგებში. ლაი ბლოგებში ნახე. მაიცავა. ისა ბაზაზე ხარო მო? არა. მაშინ ნახავ. ხავარ ზამთარში. ბიჭო, პროსტა იმის სეტლი ვერ დავკრაფტ რა. აა, აი ესე ის არეიდებსო ვიღაცას. გასული რვა მაკონში დაწერა. საითახა სადღაც. ეს ნაპირია. აგე, წინი არის, წინი. მოდი ვარ. დაგინე. იტოქს გასული რო იყო მაკპონჩი დაეწერა რა. ორპუსი ორპუთი იყო დაცული რა. აკობა არის პონჩი რა, რო დაინა. кай მოკრება. ალიანსე ხო არავისთან გააკეთე? მე არა. არა. არც გააკეთო უმარა რა, ნერვები არ სამაცვითო. ვერა ძმაო კაც შულს არ მაი. ხომ მოგიყვება? მე საერთოდ არ მიწესები თუ არა, მე უნდა ვკითხოთ ის რო შემოვა. ისე ცოტა ლაგები არის ხო, მაგრამ რაღაცა ნორმალი სკუჩნი სერვერია. ჯერ ახალია და მაგის. ახალ და მოუწყოთ არც. ეხლა მე ვარ ლამპარში. იქსა წალი ფიუმია დაანებეთ. შაუმი მიწებთან მოვალთ მალე რა. ვედებ ორს. ორი რედუდში ციჩიტება ხო? მე რედუდი ზამთრის გასახა. მან დავარდო. ეს თითელი კომლი რა. დავა. აა, რო ამოხეთქა? ხო. ამოხეთქა, თუ დაგეცაზე და ის რაღაცა აი ეგ არის მე ზუსტად აი შაშხუეთ ეგრევე რა ბიჭო მგელი წამო ბიჭო ვადი მაგ მოკლებ შეეშვი წაბი სახლისკენ გაზ ფეხი და ამ პანჩური ამოარტყენ რაღაც ცოტა ბიჭო ამინაში მაგ გარღვევა კაროჩი. მე კიდე კარგათავა 3000 მაგ. 5000 მაგ ბიჭო, როგორ მოიჯო? არა, 2000 დესი მაგ. 5000 მე მაგ სტამ. აა, თან ხო ჰაერში ხო ურტყავ გენიოსო. რო აა, რო ამყავს და რო. ო.
ხო გითხარი შე შვიგაზ ფეხი და ადგი ძმა კაროჩე მეტალებზე როგორც გადავალთ ეგრევე უნდა მოვიტინე რომ ის არა დრაკონი რა დრაკონი მოიპარო თუცმოთ ის კვერცი აა მაგით ვერ მოიპარო დამაქსული უნდა კონდეს სპიდი ნე დაკა სადღაც არის შესასვლელი შესასვლელი ძმა 20-დან არის მიგაკლავე ვერ მიმაკლავდა სხვა აა პირველად კი არა ვარ ძმაო გეუბნე მიგაკლავე განა ისე მიგაკლავენ იტოში როთიშავენ ეს დენის ისინი არიან ძალიან ჩატალახები კაროჩი ეგა დიმეიჯზე კი არის ჰა იშოეთი 1000 უდება დიმეიჯი არ გიჩერდე აუ დაუშენოთ რა გასყდაშენი ხმარა შეხდი თუ იშოეთიანა დავა არ წდება დიმეიჯი რა ეთიანა ხოდა ტრანკვილისტიცაა გაიგე გაძინებს თან ეს ხორცი არ ამოიღოთ არგენტავისიდან დასკა დაიგეთ. აჰა. დავიჩით. იგი მოგდა. მოკლათ გიგანტო. რატო უნდა მოკლა მოვითვინიერები ბიჭო. რატო რა უნდა ვეცე? კიდე მარა მოვითვინიერე. რა? იგავდივარ და გიგანტო. ვალე ძმაო რა უცილებელია დღეს მოვითვინიერე. ვინ დაგასწრებს? დღეს მოვითვინიერებს. ან მოითვინებს ანა 6 კაც თამაშობს სულ. იქი და ვერ დაინახე უდის სახლი ქონდა ვიღაც. ერთად ერთი აი მოხოდილი ვინც არის ეგ ბილი არის, ეგ ტარგარიანი ბილი. ის დაგვარეიდა. როგორ ჩანს? აუ ვივენა, ვივენა. ვინმესია? აი ტარგარიანის ვივენა არ, დაცხო. რატო უნდა დაცხო? მოკლათ რო დაგვარბია, ბიჭო. მოერევირო 231 ლეველი ალია მაგათ მაგალი დემეიჯი აქვს ბიჭო და თან ის არის რა ქვია რომ ტრანკვილით რო გეუნეოდი არ არ შეშ აი ჩემნაირი ჩემნაირი ტერადონი რო ყავდეს კაი განანაკლები დემეიჯი მაქვს მე 1000 მაქვს მარა ლამის მოუკოდე 500 დავადოთ და ე, ჩვენი ფტერები, რა უნდა ახლა ჩვენი ფტერები? მოვითვინიერე და წამოყვანა დამეზარა ეთქობა. აა? 200 რაღაცა. ა? 209 არ. კაი. რომელ ჩქინას დაეზარა მაგის წამოყვანა? შენა. მე არა, ნუ მე მოვითვინიერე ის 20 ლეველი იყო. მაგიტო დამეზარა წამოყვანა. აი, შენი გულში. 20 ლეველი იყო ძმაო და დედას გეფიცები, მაგიტო დამეზარა ძმაო, თუ არა და ვიდეოს ხო ვიღებდი შენი თქვენ ახლა 50 20 ლეველი იყო. რაღაცა მოიწინიერე 20 ლეველი. არა, აბი ძმაო, ცხენით ვიყავი, გავჩერდი და წაიქცა და ბარემ ხორცი ჩავალაგე და წამოვედი რა, ჩემი რა მიდიო და. ნუ მოვედი ხო. ფეხებში არა, მე ბლანდოთ ახლა პასტრიზე დააყენეთ ყველა ცხოვრ. ბლატაო. დედო. გელი მომყავს 130-იან. ლამის მოგვიდე და მოხდებოდა. ეგ რა ძილობა არის, ვერ გავიგე. ეგ ავტომატურად იხურება შეუ. ავტომატიჩესკი. დავიღა და. პაროჩი. ესა შეა ქუჩეთ მაინცა ცოტა დაკრაფტით მეტალები. ხალხი არა. შეა შეა ქუჩეთ. აჰა, და ხუიცა ყავ. ბიჭო, პროსა სედლი ვერ ვიპოვე რომელია მაგის რუსე რომ ლავიატურა არ მიხენია რო. სადაა ჩემი ცხენი რაც. სადმე ბუცეფალი თუ დაინახოთ მითხრა და დავინახე. ფომიას უნდა. ნაიკრაფსებოდეს საცხარე. ბუცეფალში. კარგად კი მოუკლავდი იმასა უველნას ამ. ცხოველები არც აყვავდა ვერც დაგუწოდა. ხო, რა უნდა დაეხოთ არა. წავედი კარში დავედი. დავაი მიდი. აბაჰა, პაკი პუკი ტაკი ტუკიო. მე ხა ყველაფრის პასუხზე დაყენება მაგრამ ეზარებაო. ასე რომ იმ რაღაცას ჩაკეტე რაც აღშენ და ეგა. პასუხზეა უკვე ყველა. აა
აი ეს არგენტავისები არ არის რაც მოყვარ. ყველა პასიუზეა. შენ რაც მოყვარ, მინდა შევიდე. ის რო დააწვევი და ჩამოწევ პასიუზე, ყველა საყენებს მასე ჯიგარო. აი ხო. ერა, ფომიაც დავაგდე. ფინიერდება მალე. 130-იანი მაქვს. არბალეტი. მეცა ნახარბალეთი მოგეხმარება. სად არის? რამდენიანი გაქვს? დავიეთ. 97-იო, თავში გაარტყი, ხო? დაიწყა. თავში გაარტყი. მელა ცოტა ჩაბა. რა წრეებს უთხავ რა იო რა. კილები ყავში არჩი. აა კუდუსუნში. კაი, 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 კაი. აა, კიდე უნდა. გადაეცემა. გადაეცა. აქ გადაეცი შახოში. აა. აა, კიდე გადა. ანა 30. შენი რა? მიდი ამი აღარის. მიდი სანახე რას თახვის ზედლი. თახვი? როგორ აქვია? შეხედე და ნახავ. გომიაო თუ რა რა თქვა. ინგლისურზე გაქხო შენა. ნახავ ჩაოლებრივ რა ტარტერა თახვზე. არა მაქვს ნასწავლი შეიძლება და მაგით ვიგით. პროსტა შეხედე და რომ რა ქვია მეთქი თვითონ. აა. ზე ინგლისურად. ფასტოსოროდიეს ცასა არა მოხსნაური კაი გაუშმოძებნი ხა აა სო ისწავლე მარა სმაითში უნდა დაგრავდო ო არის სმაითი ფასტო გვაკლდება ცემენტ პასტა 140 უნდა ცემენტ პასტა ჯიშმა აა დაკრაფტებ. დაკრაფტულ. და გიდა გაისე. გიდა გაისე მე თუ გაია. ეძარება ხა მაგიცი. დაგმულ. აი წავედი აბა მეც მაგრამ აა მაგრამ წავედი